164 ჯარისკაცი, 14 პოლიციელი და 220-ზე მეტი გარდაცვლილი მოსახლე. ეს 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომის შედეგებია, რომლის შესახებ მხატვრული ფილმი „შინდისი“ გვიყვება. 2008 წელს, როცა აგვისტოს ომში მიხეილ დვალიშვილი გარდაიცვალა, მის ბავშვობის მეგობარს ედმონდ მინაშვილს გაუჩნდა იდეა გადაიღო ფილმი „გმირების“ შესახებ. აღნიშნული მალე ოსკარისთვის საერთაშორისო ფილმების კატეგორიაში იბრძოლებს. 27 ოქტომბრიდან ლოს-ანჯელესში ოსკარის კამპანიის პერიოდში ფილმ „შინდისის“ 11 სეანსი გაიმართება. „შინდის“ კინოაკადემიის წევრები იხილავენ ისინი, ვინც უშუალოდ ხმას აძლევენ ფილმს გამარჯვებისთვის. Კარგად გონს გათვითნობიერებული ის მნიშვნელოვანი დღეები, რაც ჩვენ უნდა გავიაროთ, მომზადებული ვართ. საინტერესო აგენტები ავიყვანეთ, ამერიკელები, რომლებსაც ძალიან დიდი გამოცდილება აქვთ მსგავსი ღონისძიებების და ნომინაციაში ბევრჯერ ყოფილა და გამარჯვებულებიც არიან, ასე ვთქვათ, იმავე კატეგორიაში და იმავე ნომინაციაში, სადაც ჩვენ ვართ. ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ რაღაც გარკვეულ შედეგებს მივაღწიოთ. შედეგებს წინასწარ ხომ ვერ ვისაუბრებ, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი გარკვეულწილად ბედის და იღბალის ამბავიც არის, მაგრამ ჩვენი მხრიდან ყველაფერი იქნება გაკეთებული მაქსიმალურად. ფილმი საქართველოს უახლეს ისტორიას წარმოადგენს, ჩვენი ქვეყნის უახლეს წარსულს, რომელმაც კვალი თითოეული ქართველის ოჯახში დატოვა. ფილმი „შინდისი“ ოკუპაციაზე, ძალადობაზე და აგრესიაზე მოგვითხრობს. ამავდროულად გვიყვება ამბავს რეალური გმირების შესახებ. როგორც პროექტის იდეის ავტორი ედმონდ მინაშვილი აღნიშნავს, მათი მთავარი მესეჯი იმის წარმოჩენაა, რომ ქართველი კაცი სისხლის ბოლო წვეთამდე იბრძოლებს და საკუთარ მიწა-წყალს არ დათმობს. ამას გარდა ეს თემა არ არის მხოლოდ საქართველოს პრობლემა, ომი მთლიანად მსოფლიო პრობლემა. საინტერესო მესეჯი გააკეთა ჩვენმა, ასე ვთქვათ, აგენტებმა, რითაც იწყება ეგ პიარი, 21 საუკუნის პირველი ევროპული ომი. დაუკვირდეთ მართლაც ეს სიადმა სამწუხაროა, რომ ჩვენ ვართ ეს პირველები ამ შემთხვევაში, რაც მოხდა ჩვენზე, ასე ვთქვათ, თავდასხმა. ხოლოს ისტორიას თუ გადავხედავ, ჩვენ არასოდ არ ვიებრძვით არავის, ხოლოს ვიცავთ თავს. შემთხვევაში ესე იყო, ხო, ანუ ჩვენ ვიცავდი ჩვენს ტერიტორიებს და დღემდე გვიწევს დაცვა და დღემდე მიმდინარეობს ცოცავი ოკუპაცია და იქ ტიტრებშიც მოთხრობილი გვაქვს და ჩვენ კარგად გვაქვს ნახსენები, რომ საქართველოს 20% არის ოკუპირებული და დღემდე მიმდინარეობს ცოცავი ოკუპაცია. ფილმში მთავარ როლებს გოგა პაპინაშვილი და ჰოლივუდში კარგად ნაცნობი სახე დათო ბახტაძე ასრულებენ. რაც შეეხებათ ჯარისკაცების როლში მოთამაშე მსახიობებს, ისინი ნაკლებად ცნობადი სახეები უნდა ყოფილიყვნენ, რომელთა დანახვა მაყურებლისთვის უფრო მარტივად აღქმადი იქნებოდა. სცენარსაც წერდით, ვაჟა გმირი და დათოთი ვაჟათი არ ჰყავდა მოხსენებული, ჰყავდა დათო. დათო ამბობს, დათო იძახ, ამ თავის დათოზე ჰქონდა ყველაფერი აგებული. ასევე გოგა პიპინაშვილი, ჭერესი არტისტი და რა ვიცი, ძალიან კარგი დუეტი შექმნა ბატონმა გოგამ და ბატონმა დათომ და ამას აღნიშნავს უკვე ვინც ნახა ყველა, რომ მსახიობები არიან ძალიან სწორად შერჩეული. რა ოსკარის კამპანიამდე ფილმი 10 ოქტომბერს ვარშავის საერთაშორისო კინოფესტივალზე მიემგზავრება. შინდისის ევროპული პრემიერა 11, 12, 13 და 14 ოქტომბერს არის ჩანიშნული. ამას გარდა ფილმი „შინდისი“ ამერიკის ორ სხვადასხვა საერთაშორისო კინოფესტივალის მთავარ კონკურსშია.